Ხუთაში მსხვილ ფეხარქოსანი პირუტყვის სამაშველო ოპერაცია წარმატებით დასრულდა. ძროხა ჯაჭვის ხიდთან სანაპიროს კუნძულზე იყო შერჩენილი და ამ მოსვლას ვერ ახერხებდა. მებატრონის გამოჩენამდე პირუტყვი აი სპეციალური სერვისების თავშესაფარში გადაიყვანეს. ეს სუთი არის, ამოვიყვანეთ სხვა მეთოდით, ჩვენებური მეთოდით, ჩვენ უცხარით და ფეხებში ამოუტნიეთ და ორივე იქეთ აქეთ და ჩვეულებრივად არ გაგჭირები არაფერი. პატრონი გამოჩნდა? არ გამოჩენილა ჯერჯერობით და აქ ყავს ისავე ის ხო პირუტყვი. სამაშველო ოპერაცია თითქმის 3 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. სამწუხაროდ პირუტყვის ამოყვანის პირველი მცდელობა უშედეგოდ დამთავრდა. მოსახლეობა სამაშველო სამსახურის გამომცდელობაზე საუბრობს. სამაშველო ორგანოებს არ გააჩნიათ შესაბამისი ტექნიკა, რომ ამოიყვანონ მსგავს შემთხვევაში სხვადასხვა მძიმე წონის სასურქო ცხოველი. როგორც აღნიშნეს მაშველებმა, მსგავს სიტუაცია აქამდე არ ყოფილა, ასე რომ პირველია მათთვის და ჯერჯერობით რამდენიმე საათია წვალობენ და არ ვიცი თუ ვინმეს დაუკავშირდებიან ან ამ წეს მოიყვანენ რამე, რამე გამოვა, თორე ეხაც დაბნეულებით განან და არიციან რაკნან. უშედეგი არ არის, რამდენი არ არის შესაბამისი ტექნიკა. ვაძრებით ამოყვანა, მაგის შეიძლება? რანიუმე სამაშველო არ გამოჩნდა პატრონი და ჩვენ ვერ ვისკავთო, ვერ მოგყავს ეს კრანი და რომ მოიყვანო ხოლმე, რა ვიცი. პატრონი რომ მოვიდეს, მე იყვანს კრანს და ასღა ასლარია გადაასახადიო და გადაახტიანო, ია მეიყვანებენ. ანხა, არა. უნებლივ. ამიტომ ვერ ამოვა. კაი იქნება იქა. გლახა ჩაამბეს, ახლა კარგი უფრო უკეთესი ვარიანტი არის და ვარიანტს გააკეთე. პრობლემ არ არის. წინა ფეხებში ჯვარედინაც უნდა ჩამბა, უკანა ფეხებში და ჯვარედინაც უნდა მოუჭიროს, წახლა მოჭერილი არ იყო და გაიძრო საქონელმა და მასრა. ავერალტო გამოვიდა. რომ მოუჭეს ამოვა. არ არიან გამოცდილები ამ საქმეში როგორ ჩანს ახლა და ახლა ჩვენ ხო ჩვენ უბნებით ასე გააკეთეთ ხო და გააკეთებენ და მეგონია მოიყვან. თვითმხილველების ქმით ძროხა რიონმა სავარაუდოდ ჭომიდან ჩამოიყოლა. მათი განმარტებით ჭომაში შემოუღობავი საზოგრებია, რაც პირუტყვისთვის საშიშია, განსაკუთრებით მაშინ, როცა რიონი ადიდებულია. ამის დასტურად ადგილობრივები წინა შემთხვევას იხსენებენ, როცა რიონმა ცხენი გაიტაცა. საბედნიეროდ ის შემთხვევა წარმატებით დასრულდა და ცხენი მოქალაქემ სამაშველო სამსახურის დახმარებით ამოიყვანა.